ფილიპსის დოსერი, რომლის სიძლავრე 1500 ვატი. მას ორი განყოფილება აქვს და 8 დაბრაწვის დონე. მოდი გადავიდეთ მახასიათებლებზე. მას გააჩნია დაბრაწვის რეგულირება, განმეორებით გასხელების შესაძლებლობა, მუშაობის შეწყვეტის ხილვაკი, ავტომატური გათიშვა, გალღობის ფუნქცია და შეტბობის ფუნქცია. და არ დაგეხსოვთ რომ მოიწვით ჩვენი YouTube არხი, რათა არ გამოგჩეთ ახალ-ახალი ვიდეოები, რომელიც იდება ყოველ კვირას. Пробуйте.